მარჯანიშვილის თეატრი წლის ყველაზე მნიშვნელოვანი თეატრალური მოვლენისთვის ემზადება და სი შექსპირის ფესტივალზე ლევან წულაძის სპექტაკლით წარსდგება. გლობუსის სცენაზე შექსპირის 37 პიესას 37 ქვეყანა მშობლიურ ენაზე დადგამს. 6 კვირის განმავლობაში ლონდონს 600-ზე მეტი მსახიობი ეწვევა. ფესტივალი საუკუნის პროექტადა აღიარებული. Წლის ყველაზე მნიშვნელოვანი თეატრალური მოვლენისთვის მარჯანიშვილის თეატრში განსაკუთრებული მზადება. 37 ქვეყანას შორის ქართული შექსპირიც მოხვდა. ქართველი მსახიობები ლონდონში წარადგენენ სპექტაკლს, როგორც გენებოთ. რეჟისორ ლევან წულაძის ნამუშევარი ამ პიესის ქართულად დადგმის პირველი მცდელობაა. უცნაურობა და საინტერესო არის ის, არ არის შუქი, არ არის ტექნიკა, არის ზუსტად ის პირობები, რომელშიც იყო ბატონი უილიამი და მისი თანამედროვენი. სპექტაკლში მარჯანიშვილის თეატრის წამყვანი მსახიობები ითამაშებენ. ეს არის ამბავი ტყეში მიმოფანტული წმინდანების, შეყვარებულების, გარეული მხეცებისა და თამამი ქალწულების შესახებ. მე ვთამაშობ როზალინდას, რომელიც არის ქალი, მაგრამ შუაში, ანუ სპექტაკლის შუა ნაწილში გადავიცვამ კაცად, დავიხატავ უბაშებს, დავიხურავ პარიკს და გამოვეწყობი შესაბამისად და დანარჩენი სპექტაკლის ბოლომდე აი ესე მოგევლინებით და მე ბოლოს ვიხდი პარიკს და გამოვდივარ საქორწინო კავაში. მე ასე ვთქვათ, ეს მომყოლი ვარ ამ პერსონაჟის, სადაც მინდის ყველგან დავყვები ესე თანამგზავრივით და ნუ ანუ ისეთი ჭკუამხიარული პერსონაჟია. აქ აღმოაჩენთ ჰამლეტის ორეულს, ზაფხულის ღამის სიზმრის მელანქოლიურ გმირებსა და პროსპეროს მსგავს იდუმალ არსებებს. სპექტაკლის ბოლო კეთილია და წარმოდგენის დასასრულს ყველა გმირი წყვილდება. რაღაცნაირი სხვანაირი ღელვა, რა თქმა უნდა, წინასაპრემიერო ღელვა ყველა მსახიობმა იცის რა არის. ეხლა კიდე ამ ღელვას პლიუსის და ემატა, რომ ამ ღელვა თეატრში და ამ ღელვა მნიშვნელობის თეატრში მიდის საქართველოს ერთ-ერთი თეატრი. მოლოდინი, არ ვიცი როგორია, პასუხისმგებლობა არის ძალიან დიდი და ძალიან დიდი სიხარულია, იმიტომ რომ ისე შეიძლება იცხოვრო, რომ არ მოგიწიოს ამ სცენაზე, ამ ლეგენდარულ სცენაზე თამაში. ლონდონის თეატრალური ზეიმი უკვე თვეზე მეტია, გრძელდება და ივნისში დასრულდება. მსოფლიოს მულტიკულტურული ქალაქი ქართულ მსახიობებს 18 და 19 მაისს უმასპინძლებს.